მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ეს არის ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი დღევანდელ გადაცემას ოდნავი დაგვიანებით ვიწყებთ. ჩვენ არ ვიცით და არ შეიძლება ვიცოდეთ რომელი პოლიტიკური პარტია გამარჯვებს არჩევნებში, თუმცა ვიცით რომ მაგალითად თუ ქართული ოცნება გამარჯვებს არჩევნებში 31 ოქტომბრის არჩევნებში, ანუ პირველ ადგილზე გავა, უფრო ზუსტი რომ ვიყო, პრემიერის პრემიერობის კანდიდატად ის დაასახელებს არა ივანიშვილს, ყოფილ პრემიერ-მინისტრს, არა ხარიბაშვილს, ასევე ყოფილ პრემიერ-მინისტრს, ან არ ვიცი, არა მაგალითად წულუკიანს, რომელიც ერთ-ერთი ლიდერია ქართული ოცნებისა, არამედ საჩხერე რამის მაგალითი რომ გონია და აგრეთვე საკუთარი თავი COVID-თან წარმატებით მებრძოლი საუკეთესო კრიზის მენეჯერი, მოქმედ პრემიერს გიორგი გახარიას. გახდება თუ არა გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრი ხელმეორედ? Თუ 76 ან მეტი დეპუტატი არ ეყოლება ოცნებას, ეს უნდა განმარტოთ კარგად, ვერაფერიც ვერ გახდება. ანუ შესაძლებელი არის ოცნება გავიდეს პირველზე, ესეც შესაძლებელია პირველ ადგილზე, მაგრამ ეს პირველი ადგილიც კი არ არის გარანტია თუ საფუძველი, რომ ის მთავრობას, ანუ ოცნება მთავრობას ექსკლუზიურად დააკომპლექტებს და საკუთარ კანდიდატს გაიყვანს, ამ შემთხვევაში გახარიას, პრემიერის თანამდებობაზე. წარმოვიდგინოთ ერთი წამით, რომ ოცნებამ გაიყვანა, თქვათ 68 დეპუტატი. შესაბამისად, 76-ს გამოვაკლოთ 68, 8 დეპუტატი სხვა პარტიებიდან მას დასჭირდება იმისათვის, რომ თავრობა დააკომპლექტოს. გაიყვანს 72-ს, შესაბამისად 4 დეპუტატი დასჭირდება, 74-ს 2. მოკლედ, ოცნება სასიცოცხლოდ ჭირდება მინიმუმ 76 დეპუტატი იმისათვის, რომ თავრობა დააკომპლექტოს ექსკლუზიურად. ოღონდ ყველა კვლევა ადასტურებს, რომ მას ამ რაოდენობის დეპუტატთა მოგროვება ძალიან გაუჭირდება. შესაბამისად, ოცნების ლიდერები აქტიურად განიხილავენ, უნდა განიხილავდნენ და ჩემი ინფორმაციით განიხილავენ კიდეც ეგრეთ წოდებულ სათადარიგო ვარიანტს, ვისთან შეკრან ალიანსი საჭიროების შემთხვევაში, ვინ შეუსებს მას ადგილებს, საერთოდ ვინ გაბედავს ამას და ვინც გაბედავს გიბოდიშებ და რა ფასად, რა პირობებით. ეს კითხვა მახვილივით კიდია ოცნების თავზე და ეჯგარეშვია, რომ ჰაერში ტრიალებს ოცნების ოფისშიც, შტაბშიც, თათბირებზეც, თავრობაშიც და ყველგან, სადაც ჯერაც ოცნებობენ. ასე მარტივად საპასუხო ეს კითხვა ნამდვილად არაა, ვინ? რა შუაშია თითქოს მაგალითად ბესელიას ჯგუფი, მაგრამ აი ბესელიაზე რომ ვისაუბროთ, ჯერ ერთი ამ პარტიამ უნდა 1%-იანი კინკილა, 1%-იანი ბარიერი უნდა გადალახოს. მეორე, თუ გადალახავს ოცნებასთან ერთად თავრობის ჩამოყალიბებაზე, თანახმა უნდა იყოს. იგივე ეხება ყველა იმ პატარა წვრილ პოლიტიკურ გაერთიანებას, რომლებსაც აქვთ პარლამენტში მოხვედრის ამბიცია, რომლებიც დღეს ამბობენ, რომ აუცილებლად გადალახავენ 1%-იან ბარიერს, მაგრამ გადალახავენ თუ არა, არავინ იცის. მოკლედ, ოცნება ახლა საგონებელშია, მით უფრო რომ მისმა ლიდერებმა ისიან საკუთრივ ოცნებაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია არსებული განწყობების თაობასაც. მაგალითად, თუ ლიდერები გარდაუვალი აუცილებლობიდან გამომდინარე, აი ერთ-ერთი ახალი 2016 წელს გამოჩენილი სახეა ბატონი დინარეძე, მაგალითად, ნუ ბატონი გახარია ჩემს ზურგს უკან მისი ფოტო. არ გამორიცხავენ პატრიოტთა ალიანსთან ერთობლივ მთავრობასაც ესენი რიგითი წევრები, ძირითადად ახლები, სიაში მოხვედრილები, ამ სცენარზე უარს იტყვიან. საიდან მაქვს ეს ექსკლუზიური, ასე რომ ამბობენ ხოლმე, ინფორმაცია? მიმანიშნებელი კი არა, დასტური არის ჩემი Samsung-ის WhatsApp არქივი, Samsung-ი მაგიდაზია WhatsApp არქივი, ბუნებრივია Samsung-ში, რომელშიც ინახება მიმოწერა ოცნების ახალი სიის 20-ის 8 კანდიდატთან. კითხვა არის სტანდარტული: WhatsApp-ი და მიმოწერა. ლიდერშიპმა რომ შემოგთავაზოთ პატრიოტთა ალიანსთან თანამშრომლობა და შეთანხმება, რას იზამთ? პასუხები არის ამგვარი: რას ამბობ? არა, რა საკვირველია? არა, არ დავთანხმდები, ან მაგალითად ლათინური შრიფტით: არა, არ შემოგთავაზებენ, მაგრამ თუ ასე ქნეს, არავითარ შემთხვევაში არ დავთანხმდები და ასე გრძელდება. ასეთი პასუხები ჰქონდა დანარჩენ 6-ეულსაც. მოკლედ, მე პატრიოტებთან ალიანსზე არ წავალ. აი ეს არის დაახლოებითი მესიჯი. რა საკვირველია, მე მათ ვინაობას დავმალავ იმ პირებისა, ვინც ამგვარად მიპასუხა კვლავ იმეორე WhatsApp მიმოწერით.
არ გავამხელ მათ ვინაობას, თუმცა ვიტყვი რომ დასავლეთში განათლება მიღებული კანდიდატები არიან ისინი უმრავლეს შემთხვევაში და არა ცეკა-ტეკა ატეკას ყოფილი ინსტრუქტორები ან პარტიიდან პარტიაში 4 წელიწადში ერთხელ პორტირებულ გადაპორტირებული. მოკლედ, ოცნება ამ ხრივ საგონებელშია კიდევ ერთხელ ვიტყვი და მისმა ლიდერებმა იციან პირველზე რომ გავიდეს თქვა 40%-ით პროპორციულ არჩევნებში ქართული ოცნება და დამატებით გამოიმარჯოს თქვა 24-25 მაჟორიტარულ ოლქში თავრობის დაკომპლექტებას ის მაინც ვერ შეძლებს, ვერ მოახერხებს. ვერ მოახერხებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მას 71, 12 ან 13 დეპუტატი ეყოლება, ხოლო ოპოზიციას ჯამში შესაბამისად 77 და 78 ან 78. კვლავ ვიკითხოთ, გახდება თუ არა გახარია ხელმეორედ პრემიერ-მინისტრი. ამ კითხვას ოცნების ლიდერები შესაძლოა პასუხობენ დადებითად, თუმცა მოდი ახლა მე ირაკლი ტაბლიაშვილი ვიკითხავ ასე, ან ვიტყვი ასე. ოკეი, გამხდარა. Проблема როგორ არა, მაგრამ ოკეი, გამხდარა, გახარია ხელმეორედ პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ჩავხედავ თქვენის ნებართვით ზოგიერთ ციფრს, რომელსაც სტატისტიკის სამსახური, ანუ ხას უსვავ არა რომან გოცირიძე მაგალითად, ან რომელიმე ოპოზიციონერი, არამედ სტატისტიკის სამსახური გვაწვის და რომლების უშუალოდ გახარიას პრემიერობის პერიოდს უკავშირდება, ეხება. მაგალითად, არ გაინტერესებთ, რამდენი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია არის შემოსული საქართველოში მიმდინარე 2020 წელს. ორ კვარტალში, ანუ იანვრიდან ივნისის ჩათვლით. სულ რაღაც 409 მილიონი ლარი. დღევანდელი კურსით 409 მილიონი ლარი არის არასრული 125 მილიონი დოლარი. 125. 6 თვეში 125 მილიონი დოლარი გახარიას მთავრობის პირობებში საქართველოში, რომელსაც ესოდენ სჭირდება ბევრი და ბევრი, მეტი და მეტი ინვესტიცია. Რა გარანტია მაქვს, მე გულწრფელად გეკითხებით, მე მოქალაქე ირაკლი ტაბლიაშვილს, რომ თუ ბატონი გახარია იქნება საქართველოს პრემიერი მომავალშიც, 125 მილიონი დოლარი გაიზრდება. 125 მილიონი დოლარი იქნება, გახდება ვთქვათ 250 ან 395. კვლავ ვიმეორებ, ეს 125 მილიონი დოლარი დაახლოებით 20 მილიონ დოლარს ნიშნავს თვეში და ეს არის სრული კატასტროფა. შედარებისთვის და მე აქ არ დავასახელებ ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრებს, მათ პერიოდს, მათი მმართველობის პერიოდს. უბრალოდ შედარებისთვის, მაგალითად ბახტაძის პრემიერობისას, მაშინ როცა გაცვლითი კურსი იყო დაახლოებით 2.8 ლარი, ბახტაძის დროსაც კი საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ოდენობა პირველ 6 თვეში იყო 400 მილიონი დოლარი. თითქმის 4ჯერ მეტი ვიდრე გახარიას პრემიერობისას. ივანიშვილის პრემიერობის დროს დასაწყისში, ანუ 12-13 წლებში, 13 წელს, უფრო ზუსტად, პირდაპირი უცხოური ინვესტიცია იყო 300-310 მილიონი დოლარი 6 თვეში. აი გახარიას დროს კი ინვესტიციის მოცულობა 25 მილიონ დოლარს სამწუხაროდ ვერ ცდება. კეთილი, სხვა პარამეტრს ჩავხედოთ იმავე გახარიას ბიოგრაფიიდან. ისევ ჯეოსტატის მონაცემებით, მეორე მაგალითი. ბახტაძეს მეორე ვახსენებ. ბახტაძის პრემიერობის დროს ჩვენი სახელმწიფო ვალის ნაშთი იყო 17 მილიონ ლარზე 20 მეტი. გახარიას პრემიერ-მინისტრობის დროს, ანუ დაახლოებით ერთი წელია, ვალის ნაშთი გაიზარდა 6 მილიარდი დოლარით, ლარი თუკაცრავად, და ახლა შეადგენს 23 მილიარდ ლარზე მეტს. ოკეი, მესამე და როგორც ამბობენ ხოლმე სამართალი. მთლიანი შიდა პროდუქტი ზრდა მეორე კვარტალში 9-ი არ დაფიქსირდა, არის მინუს 12.3% და ახლა ყველა მეტყვის, მთავრობის აპოლოგეტები დასაკვირველია, რომ ყველა ქვეყნის ეკონომიკა დაეცაო. 9-ი ასეა კოვიდის გათვალისწინებით, ოღონდ რეგიონის მასშტაბით ჩვენი ეკონომიკა დაეცა ხსენებული 12.3%, სომხეთისა 11%, თურქეთისა 10% და ასე შემდეგ. ახლა ვიკითხოთ, ვინ კი არა, ვის ასახელებს პრემიერად ქართული ოცნება? გახარიას? დაასახელოს, ოკეი, კვლავ ვიმეორებ, არა მაქვს პრობლემა, ოღონდ პრობლემა მაქვს იმასთან დაკავშირებით, როგორი მართველი იქნება ის. და მე მეჩვენება, რომ ოცნების ფორმალური ლიდერის მთავარი მისია არის, ანუ გახარიასი, საბოდიშო რა მაქვს ამ სიტყვისთვის და ძველბიჭობა თუნდაც მიუღებელ ოპონენტებთან, ჩვენ გვახსოვს ის პარლამენტის ტრიბუნიდან, როგორ კამათობდა, როგორ შედიოდა კამათში ოპოზიციას და რომელიც შესაძლოა მისი აზრით საკრიტიკოა, მაგრამ ის ლექსიკაც გვახსოვს, რომლითაც ის გამოირჩეოდა მაშინ. ეგრეთ წოდებული ნაგლი სტილი პარლამენტში გამოსვლისას მისი მთავარი ბრჭყალებში, რასაკვირველია, ხიბლია.
ოცნების რჩეულ გახარიაზე დავასრულოთ და ნაციონალების რჩეულ სააკაშვილზეც თქვათ ორიოდე სიტყვა. შეურაცხყოფების ზღვარზე სულ მავალ გახარიას პრემიერობას მიხეილ სააკაშვილი ეცილება. Მიუხედავად მეორე და შედარებით გაწონასწორებული განცხადებისა, ბოლოდროინდელ განცხადებებს გულის ხომ ცხადია, ცოტა ხნის წინ მან კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ხარბად და მარტო ისწრაფ ის ივანიშვილის დამარცხებისა და ძალაუფლებისაკენ და ეს ჩემი სუბიექტური აზრია, ხაზგასმით ვამბობ, და მისი გაყოფა, ანუ ხელისუფლებისა გადანაწილება არც არავისთვის უნდა. საააკაშვილის ეს სტრატეგია გააკრიტიკეს სხვა ოპოზიციონერმა ლიდერებმა. დაიცვეს ცხადია მომხრეებმა. მოდი ახლა ვიკითხოთ უფრო რთულად, როგორ რა მექანიზმით ხდება მიხეილ სააკაშვილი პრემიერ-მინისტრი. მართლა მაინტერესებს და რომ კონდეს შესაძლებლობა მიშასთან, საქართველოს მესამე პრეზიდენტთან საუბრისა, ამას ცხადია ვკითხავდი. იმ შემთხვევაშიც კი, თუ ახდება მისი ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ბლოკში შემავალ სხვა პარტიებთან ერთად 76 და მეტ დეპუტატს გაიყვანს, ამ შემთხვევაშიც კი ეს რთულად თუ მოხდება, ყოველ შემთხვევაში საწყის ეტაპზე სააკაშვილი არაა საქართველოს მოქალაქე და მისთვის მოქალაქეობის დაბრუნების დისკრეცია ან უფლება მხოლოდ პრეზიდენტ ზურაბიშვილს აქვს. ეხლა მე წარა კითხავთ, წარმოგდგენიათ, ქალბატონ ზურაბიშვილი, რომელიც სააკაშვილს მოქალაქეობას უბრუნებს? მე არა. და მეორე, სააკაშვილი მართალია კლანად წოდებულის კი არა, რეალურად მართლაც კლანის სასამართლოს, მაგრამ მაინც სასამართლოს მიერ უკვე ბრალ დადებული პირია. და ვიდრე ეს, ანუ კლანის სასამართლო ქირურგიული ჩარევებით არ დაიშლება და ახალი არა ირჩევა, რომელმაც ამასთან სააკაშვილის უდანაშაულობა უნდა დაადასტუროს, მანამ მიშას არათუ პრემიერობა, არამედ საპატიმროსთვის თავის არიდებაც კი ძალიან გაუჭირდება. პრაგმატულად ეს ასეა, ემოციურად ცხადია ასე. ანუ ემოციურად არის მიჰა ჰამოდი, ანუ მიშა ჩამოდი, როგორც მისი მომხრეები ამბობენ ხოლმე.